თუ დაკვირვები ხართ ფილმში ზაკ სნაიდერის სამართლიანობის ლიგა, როდესაც ბარი ალენი თავის თავშესაფარში ბრუნდება და იქ ბრიუს უეინი ხვდება, ის მას გაკვირვებული ეკითხება. ბარი ალენი, ბრუს უეინი. ისე თქვით, თითქოს უნდა მიხვდე, რატომ ზის უცნობი ადამიანის სიბნელეში ჩემს მეორე ყველაზე საყვარელ სავარძელში. ხოლო ბარის პირველი საყვარელის კამი არის ის, სადაც მამამისის მოსანახულებლად მისული ზის და უდანაშაულო მშობელს ესაუბრება ხოლმე. რაც შეეხება იმას, რომ ბარი ალენმა არ იცის ბრიუს უეინი ვინ არის, მის მიირად, არ ვიცი ვინ ხართ, მაგრამ ვისაც უნდა ეძებდეთ, მე ის არ ვარ. მაგას ანეიტრალებს ის ფაქტი, რომ სამაგიეროდ კარგად იცის თუ როგორ იცნოს ბეტმენი. ბეტმენი ხართ? კარგი, ვიდეო მოვიწონო, არხი გამოვიწერო და სარეზღი და კი გავააქტიურო. რთული არა, მე ამას შევძლებ.